ჩემი საყვარელი ნამუშევარი, ვფიქრობ რომ ეს და ვფიქრობ რომ რაღაცა ამ ნამუშევარს არაზუსტ არ გავასხვისე. იმ საქში და იმ პერიოდში დავხატე რა, როდესაც ვეძებდი სტილს, ასე ვთქვათ რა, და ანუ პირველი საწყისი ნამუშევარია ჩემი აი ეს. სპილოა რა, თუ შორიდან დააკვირდებით, მე მგონი ჩანს. ფაბრიკის საგამოფენო სივრცე მხატვარ გიორგი ფოფხაძის რიგით მეორე პერსონალურ გამოფენას უმასპინძლა. ექსპოზიცია დედაქალაქის მერიის მხარდაჭერით მოეწყო. ხელოვანმა დამთვალიერებლისთვის სხვადასხვა წლებში შექმნილი 150-მდე ნამუშევარი შეარჩია. მხატვარი მუშაობის პროცესში აქტიურად იყენებს შერეულ ტექნიკას. ემოცია და ჩანაფიქრი კი შემდეგ ტილოზე ფერებით ცოცხლდება. როგორც თავად ამბობს, მნიშვნელოვანია ხელოვანს ესმოდეს საზოგადოების სურვილების და გამოფენების მეშვეობით აქტიურად ურთიერთობდეს მათთან. ანუ ნებისმიერ ხელოვანისთვის მნიშვნელოვანი მისი შემოქმედება რაღაცა სარგებელი მოგონდეს, ანუ თუნდაც უმეს ჭირდებოდეს რა, რაღაცა რეალიზება მოახდინოს საზოგადოებაში. ანუ არ შეიძლება მუშაობდე შენთვის, შენი თავისთვის რა, რაღაცა კავშირი უნდა გქონდეს. მაგიტომ მნიშვნელოვანია გამოფენები და საზოგადოებასთან ურთიერთობა, ხალხთან ურთიერთობა. დამთვალიერებელთან იმადგან მოდის ემოცია და იმ რაღაცებს გებულობ მეც. დღეს ველოდები ახალგაზრდებს უფრო ძირითადად რა, მხატვრებს. ძირითადად შერეული ტექნიკით მუშაობ, ანუ მიყვარს რაღაცების ძიება, არ ჩერდები ახალ რაღაცებს ვიკვლევ ყოველთვის ფატრობაში. საღამოზე მის უსტუმრებს საშუალება ჰქონდათ ინდივიდუალური ხედვით, ბუნებრივი ფერებითა და დახვეწილი სიუჟეტებით გამორჩეულ ნახატებს პირადად გაცნობოდნენ და სურვილის შემთხვევაში შეეძინათ კიდეც. გიორგი ფოფხაძე არის ჩემი მეგობარი, გარდა იმისა რომ არის ჩემი მეგობარი, არის ჩემი პროექტის პეპლის ეფექტის გრაფიკოსი, დიდი ხანია ვიცი რომ არის მხატვარი, მაგრამ გამოფენაზე ეს ერთად თავმოყრილი მის ნამუშევრები, რა თქმა უნდა, რაღაცა უფრო შთამბეჭდავია და არ ვიცოდი თუ ამდენი ნამუშევარი ჰქონდა და ზუსტად ის ტექნიკა და სტილი, რომელიც მე ეს ძალიან მომწონს. ფოტოშორის რაღაც რაღაცები შევათვალიერე და ჩემს სახლში გადაინაცვლებს მოგვიანებით სავარაუდოდ. ხელოვანი მხატვრობის პარალელურად აქტიურად მუშაობს სხვადასხვა მიმართულებით. გრაფიკული დიზაინი, ანიმაცია და ინდუსტრიალ დიზაინი. ეს ის მიმართულებებია, რომლითაც იგი მხატვრობის პარალელურად ბოლო პერიოდში აქტიურად დაინტერესდა. თამამალო გეგმებსაც შეეხება, აქტიურად ვაპირებ მუშაობას. კიდევ რაღაც ერთი მიმართულება ამოვირჩია, ასე ვთქვათ რა, ანუ ინდუსტრიალ დიზაინში მუშაობ. აქტიურად ძალიან სიამოვნებს მაგის კეთებას რა და მინდა რომ ეგეც პლუს რაღაცა რეალიზება დააქციო რა, ანუ არ მინდა რომ ესე ვიმუშაო რა უბრალოდ. გრაფიკული დიზაინი, ძირითადად ანიმაცია და პლუს ეს ინდუსტრიალ დიზაინი, ახლა რაც ძალიან შემიყვარდა, ესე ვთქვათ, სიამოვნებას მანიჭებს მის კეთება და თან ხალხსაც მოწონს ინსტაგრამ გვერდზე, ძალიან კარგი გამოხმაურება მაქვს და ალბათ ფიქრობ რომ ერთმანეთს ხელს არ უშლის რა და ჩემი ძირითადი პროფესია ხმარება იმაში რომ ეს ყველაფერი ვაკეთო ისე კარგად. როგორც თავად ამბობს, სამომავლოდ კიდევ ბევრ საინტერესო სიახლეს გეგმავს, რომელსაც დაინტერესებულები უკვე შემდეგ ექსპოზიციაზე ნახავენ. აღსანიშნავია, რომ გამოფენას დიდი გამოხმაურება მოჰყვა, რაც მხატვრისთვის კიდევ უფრო დიდი სტიმულის მომცემია, როგორც შემოქმედებით პროცესში, ასევე დამთვალიერებელთან ურთიერთობის კუთხით.